ფოთის ეკონომიკურ ზონამ, როგორც ჩვენ მოველოდით, ისე არ გაამართლა, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა ფოთში ადგილობრივებთან შეხვედრისას და აღნიშნა, რომ სიტუაციის გამოსასწორებლად აუცილებელია საპორტო ქალაქში ახალი წარმოების მშენებლობა დაიწყოს. მისივე განცხადებით, ფოთში მონოპოლია აღარ არსებობს, ადრე ფოთს თავზე ერთი და ორი გველეშაპი ეჭდა. ყველაფერი იყო იმათი, ფოთელები მთლიანად თამაშგარე მდგომარეობაში იყვნენ. ორი სამი ოჯახი რაღაცას აკეთებდა, ისიც ძირითადად თბილისიდან ჩამოსულები, განაცხადა სააკაშვილმა, რომელმაც აღნიშნა, რომ სიტუაციის შესასრულებლად აუცილებელია ფოთში წარმოების მშენებლობა. შენებობა დაიწყოს. მე პირადად ხოვ მახსოვს 2023-ის გაკეთება ამერიკის პირველ რიგში ჩამოგიწვლის რა კეთდება. ზონამ როგორც ჩვენ მოველოდით ისე არ გაამართლა, იმიტომ რომ საწარმოებული გასე იყო შიგიდან, ეს ჯერჯერობით ძალიან ნელა მიდის, თითქმის არ მიდის მოდი თქვა ამ ზონის შიგნით. პატარ-პატარ რაღაცები გაკეთა, მაგრამ საკმარისი არ არის. და პორტი როცა იყიდეს დანიელება, ეს პრინციპში არ იყო ცუდი რამე, მაგრამ პირველი ის იყო რომ რაღაც ხალხი რა ითხოვეს სამუშაოებს.